gerade gekommen. Da oben bin ich aus Goni. Ach, auch Martin bei den Nieren da ist. Mit Sastor sich will ich nicht erst zu Goni. Giebe Schicke, Sam Kopi Mox Qualis. Ist auch wieder. Sakorzilo Kabit. Tavze Shavida ich Hura Pata. Am Bolodros Mechwizeba Ramit. Kedels Katzra Schamiani Kata. Zamtaria. Kariani Ponit. Ენატრება მოფერება მაის სიცივესთან მეგობრულად ყოფნით მიჭირს ზისთვის გასწორება თვალის ის წავიდა წასულიყო მაგრამ დაეტოვა სამაჯური ვერცხლის ასე იცის მოთმინების კარგო ასე იცის წაკიდება ცეცხლის რა ფერები დაიხვია ღამემ კომეტების ჩამოვარდნა ართობს Nu chakrob gangebao amen. Ukunetis uschivebom natops. Qvavi prinavs beghurebis natslot. Eski chemtvis shemshlelia khelis. Sidzulvilis. Sikhvarulshi gatsla. Uakhloes momavalshi melis. Natsili mas chemi gulis ergos. Vinz tsarigebs chovrebidan dramas gadamarchens mitsvalebuls ert dros poeziis marto khela mamas.